თავისუფლების მოყვარული ვნებიანი ბოშა ქალი თავისუფლების კუნძულზე. კარმენის ისტორია რეჟისორმა ლევან წულაძემ სევილიიდან კუბაში, ჰავანური სიგარების ფაბრიკაში გადაიტანა. თბილისის ოპერის თეატრში ჟორჟ ბიზეს ოპერის კარმენის პრემიერისთვის ემზადებიან. ეს ლევან წულაძის დებიუტია თბილისის ოპერაში, რომელიც რეჟისორმა მხატვარ ირაკლი ავალიანთან ერთად განახორციელა. კარმენის პრემიერა თბილისის ოპერის თეატრში 20 აპრილს გაიმართება და მას ანიტა რაჭველიშვილი იმღერებს. შეთანხმება თეატრთან უკვე დასრულდა. 2009 წლის 7 დეკემბერს მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული ოპერის თეატრის მილანის ლა სკალას სეზონი ძალიან ახალგაზრდა და სრულიად უცნობმა ქართველმა მეცო-სოპრანომ გახსნა. ასე გაიცნო ანიტა რაჭველიშვილი მსოფლიომ. მას შემდეგ კარმენი ანიტა მსოფლიოს არაერთი თეატრის სცენაზე შეასრულა. თბილისის ოპერაში კარმენის პარტიას ის პირველად იმღერებს. დიდხანს ველოდი შანსს, რომ საქართველოს შემესრულებინა ჩემი საყვარელი პარტია, როგორც იქნა მომეცა ამის საშუალება. ძალიან საინტერესო სპექტაკლი დაიდგმევა, თანამედროვე სპექტაკლია და თქო მაყურებელს, რომ ნუ შეშინდებიან, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ თანამედროვე სპექტაკლი არ ნიშნავს, რომ ეს არის ცუდი, ეს ნიშნავს, რომ არის სიახლე. ანიტა რაჭველიშვილი ორ საპრემიერო სპექტაკლს 20 აპრილს იმღერებს. დონ ხოზეს პარტიას უცხოეთში მოღვაწე კიდევ ერთი ცნობილი საოპერო მომღერალი გიორგი ონიანი შეასრულებს. თეატრი ბიზეს ოპერის კიდევ რამდენიმე წარმოდგენას გეგმავს, სადაც თეატრის სოლისტები მიიღებენ მონაწილეობას. დან ეს ბარიტონი, ბას-ბარიტონების სამღერი პარტია და ბანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამის შესრულება და შევეცდები, რომ გავამართლო ეს ჩემი გამოსვლა. კარმენის და დონ ჟოზეს ასტრაქტ პრინციპში ღირებულებათა კონფლიქტია და ოპერის დამახასიათებელი მკვლელობით თავდება. ამ გზას ბუნებრივია ვერანი გადაუხოვდა და რაც ეხება დადგმას, ახლებური ხედვა ბუნებრივად თანამედროვეთ გადაწყვეტილი. კარმენი თბილისის ოპერაში პირველად 1895 წელს დაიდგა. მას შემდეგ არაერთი დადგმა განხორციელდა. ახალი სპექტაკლი მასშტაბურია სცენოგრაფიისა და მონაწილეთა რაოდენობის თვალსაზრისით. სოლისტების ოპერის გუნდისა და ბავშვთა გუნდის გარდა სპექტაკლში მსახიობებიც მონაწილეობენ.